ორი ფობია მაქვს ცხოვრებაში: სიმაღლის და ტარაკნების. კახნუ კიდე ყველაფერს მაკეთებინებს. იმედი მაქვს, უახლოეს მომავალში ტარაკნებთან ურთიერთობა არ მოვიწევს. სხვათა შორის ტარაკნების ფობიას კაცარი და ფობია ეწოდება. კახნო, პირველ რიგში მითხარი, რა მაგარი საჭია ეს? სად დაიწყე? მოკლედ ესეთი რამე მოხდა, მეუღლეს აკუმულატორი დაუჯდა და მანქანა გადავცვალეს. მიზეზი ის არის, რომ აუცილებლად მჭირდებოდა მანქანა, რომ ეგეთ შეკვეთა შემოგვივიდა აღტრიელზე. მოკლედ მე 7 სართულზე უნდა დავასხათ პომპით. ვინაიდან პომპამიქსერს არა აქვს იმხელა სიძლიერე, რომ მე-7-ზე ბეტონი აიტანოს, გამოყენებული იქნება ჩვენი პარტნიორის 36 მეტრიანი პომპა, სადაც დაისხმება 7 კუბი ბეტონი. მოხედოთ რა მოხდება, აბა, გაველოდოთ მოვლენების განვითარებას. არა, ეს ძალიან მაგარია. ეს კი ასობია. ბახტრიონზე გქონდა ეს კონკრეტული ობიექტი, სადაც ჩვენ რამდენიმე საათით ადრე მივედით და გავათავისუფლეთ ტერიტორია პომპისთვის და მიქსერისთვის. დღის 2 საათზე პომპა უკვე გაიშალა და დაიწყო მე-7 სართულზე ჩასხმა, რომელიც არც ისე მარტივი აღმოჩნდა, მაგრამ რისი ფობიაც არ გვაქვს, სირთულეებია. შესაბამისად, თუ გჭირდებათ ბეტონის მიწოდება პომპის და პომპამიქსერის მომსახურება თბილისსა და მის შემოგარენში, მოგწერეთ აქ ან დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე 579 105 551.